დიდი სიხარულით მინდა გაცნობოთ, რომ გაიხსნა ახალი საბავშვო ბაღი ქიდოს ჰაბ დეიქიარი, რომელიც მდებარეობს დიდუბე ჩუღურეთის რაიონში, კერძოდ არჩილ და გია ქურდიანების 13 ნომერში, დინამოს სტადიონის მიმდებარედ. პატარების მიღება ხდება 6 თვის ასაკიდან. აქ თქვენ დაგხვდებათ თბილი და ოჯახური გარემო, პროფესიონალი აღმზრდელები, პედიატრი, ფსიქოლოგი, ლოგოპედი. სამუშაო დრო მოიცავს დილის 8:30-დან საღამოს 7:30-მდე პერიოდს. შეგიძლიათ ისარგებლოთ ლაივ კამერებით. ადევნოთ თვალყური თქვენს პატარებს ნებისმიერ დროს, ნებისმიერი ადგილიდან. ღირებულება მოიცავს ინგლისურის, ცეკვის, მუსიკის, ჭადრაკის გაკვეთილებს. მთელი დღე ბავშვი დაკავებულია ასაკს მორგებული განმავითარებელი აქტივობებით. ეს არის ადგილი, სადაც თქვენი შვილი თავს იგრძნობს როგორც სახლში. დაგეგმე ვიზიტი და თავად ნახე გარემო, სადაც იზრდება თქვენი პატარა. დაინტერესების შემთხვევაში დაგვიკავშირდით შემდეგ ნომერზე: 551 26 40 26.